მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ QIMERA, დაგიბრუნდით ახალი Carforce 2023. Carforce 2023. Carforce Simulator 2023 დაღამდა აქამდე. დაუნდაუდოში სტუმრად ყავს ჩემი შეყვარებული ნინი. მოგესალმებით ყველას, ვიცი რომ ჩემთან ერთად ელოდებოდით ვიდეოებს, ამიტომაც დღეს გადავწყვიტეთ რომ გადავიღოთ ვიდეო. მით უმეტეს ეს არის ჩემი საყვარელი თამაში. ვიცი რომ ბევრს მოგეწონათ, კი, ჩემი საყვარელი გახდა. ხო, მით უმეტეს ვიცი რომ თქვენც მოგწონთ ეს თამაში და მოდით დღეს ერთად გავაგრძელოთ გიორგის ბიზნესი. კარგად ჩამოვაყალიბ. ბატა, ეს კაცია ახლა შევნიშნე წვერია? ხალი მეგონა ხადაო? აი, მოდი. პირველ რიგში ახლა დავიძინოთ და გადასახადები მოგვივა. რა თქმა უნდა, გადასახადებს მე გადავიხდი, იმიტომ რომ კაცი ვარ. წინა ვიდეოში ძალიან მაგარი პროფიტი გავაკეთეთ, ვისაც არ გინახავთ გადადეთ აუცილებლად უყურეთ. ჩვენი ინსტაგრამები კიდევ იქნება აღწერა, შეგიძლიათ გადახვიდეთ და დაგვაფოლოვოთ. ნინის უფრო მეტი ნუაფოლოვებთ, მეც დამოფოლოვეთ ხოლმე. შურს. როგორ იყო მილიონი ფოლოვერი მეყოლებოდა. დავაი გავაღოთ ჩვენი ავტოსალონი და ესეც ასე. გახსნათ ვაცხადებთ ჩვენს ოფისს. მაგრამ რა ფოტოებს ადეთ? გადავხდელი, გადასახადები გვაქვს და ვნახოთ რამდენია გადასახადები. ახლა $4,754. მაგრამ ჩვენთვისაც პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მარლე მილიონერები გავხდებით. ხოსია. ყოველთვის შეეცადეთ რომ გოგო არ ჩარიოთ ბიზნესში. აი, მოდი, აბა, აი, პროსტა მაინტერესებს რომელ მანქანას იყიდი. ამას იყიდი? აი, შევხედოთ. $1,074. არა. $1,800. ძალიან დაბალი დონეა. დაბალი დონეა? კი. მოდი, ამ ვიდეოში ძვირიანი მანქანები ვიყიდოთ, რომ ბევრი დაგვჭირს პროფიტი. აი, ეს მშვენიერი მანქანაჩას უბრალოდ 31000 უნდა ჩავეტიოთ ახლა. აუ 36000-იო. მოდი აბა 31000 შევთავაზოთ და თუ დაგვქვთ ამ ხდება. არა, არა და შეიძლებაოდა მშვენიერი მანქანა იყოს. აი, ხედავ კარგ მანქანას კიდე. ეს არ არის. 2015 წლიანია ფაქტობრივად. 46000. ძალიან კი გვაქვს მაგდენი. უნდა შევეცადოთ ახალ წლიანი ვიყიდოთ რა, ახალ წლიანები ვიასწნია. ზურში გაიყიდება, პლუს გარბენებიც ცოტა იქნება. ყიდველებიც მეტი რა. ასეთი მანქანა წინა სერიაში ხო ქონდა? კი, ეს მყავდა და 9000 ხუთაში ყიდის 2006 წლიანი. ფოთაშორის შეიძლება. მაჩო გაიჩიტა 9000 ყიდის. კაცია თუ გალია მაგა. ა, მოიცა ის მანქანაა, ზუსტად ის მანქანაა. პროსტა ამას დაზიანება არა აქვს. აი, გაანებე თავში. ამაზე შეიძლება შევაჭრება ფოთაშორის. მოდი 9700 შევთავაზოთ და ნახოთ რა სიტყვის, აბა. არა. როდეს მეიყიდიან იმ ფასში, რასაც შემოთავაზე. 8900, დავაი, ძმაო. მოგვეცი, მოგვეცი ბიჭო. 9200 მაშინ და წავიყვანთ, არა მეტი რა გავქნით. აჰა, ეგ გამშენიერი. ეს რომელია, იმ ჩავს რა გავდა? გადავიყვანოთ ახლა, კი, ზუსტად ის არის, უბრალოდ 1 წლით მაღალია. აი, ზენებები ნაკლებია. აუ, იქაცაა ეს მანქანა და იმედია 31000 არ ეღირება, თორე გული დამწყდება. გააქტიურეთ მეგობრებო ზარისხი ლაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი შემდეგი ვიდეოები. აა, ეს მანქანა მყავდა წინაზე. უბრალოდ 2019 წლიანი იყო, მგონი. კარგ ფაში ყიდის ფათაშორის, ძალიან კარგ ფაში ყიდის. 5000 ვაი მე. თან GP-ა. გონი ძალიან მაგარი მოგება იქნება ეს. და მოდი 5000 შევთავაზოთ. გაკეთებასაც $1,500 დასჭირდება ალბათ. არ მოგცემ. ბოდიშიო. ბოდიში გაიკეთეთ იქ ქალბატონო. არც 5000 ამაში გამატანს ასე მგონია. ა, всё, გამატანა. კაი, ესა ჩვენი მეორე მანქანა უკვე. ჩვენი ურად მივდივართ მეგობრებო. ერთი მანქანას რო წავიყვანოთ კიდე 17000 გვაქვს თან. მე გავაკეთოთ და მაგ დღეს დიდ პროფიტში გავალთ. ვაუ, ეს თავიდან რატო ვერ შემომჩნიე? ეს შეიძლება იმენა? აუ, რატო ვერ შემომჩნიე? უეჭველი ვიყიდი, უეჭველი ნინი. უეჭველი, კი, კი. აკაც ბიზნესმენის ის 2009 წლიანი მშვენიერი მანქანაა ჩემი აზრით. შეიძლება გავრისკოთ. იმიტომ რომ 2000 წლიანი არა. დაზიანებებიც არა აქვს. აღჭებელი არა. 5000 გამატანები ძია მიდი? არაო. 5500 ჯანდაბას წავიყვან. თუ დამიკლებ $800. არაო. კაი, ვიყიდოთ ჯანდაბას. ანუ ორჯერ უნდა შეთავაზოთ და მე რე უკვე აღარ ვიყავ ნიშანს. Yes. ერთი მანქანა შეიძლება წავიყვანოთ. მოდი ისე ვან მანქანა შევუტრიალდეთ 2006 წლიანია. ნუ რაღაც დაზიანებაც აქვს და 8900-ში თუ გაგვაკეტანს დიდი სიამონები წავიყვანოთ. რა, პატარა პროფიტი დაგვრჩება 9200. აუ, გასაკეთებელიც მაქვს მანქანები და ა, გამატანა. შეგვიძლია ახლა ეს წავიყვანოთ ჩვენს ავტოსალონში და გავაკეთოთ მანქანები. ეს მესამე მანქანაა თუ მეოთხე? ეს არის ჩვენი მეოთხე მანქანა. არაფერს არ დაეჯახო შენი ჯერე. და ფორმაც ნახე ნინი ხო აუ, ჩვენი მანქანა. ესე ჩვენი პირველი მანქანა, ესე ჩვენი მეორე მანქანა, ორი მანქანა კიდევ იქით არის. ბარემ ფოტოებიც დავდოთ ამ მანქანების. პრიუსი? არა, პრიუს გავს კი, რაღაც პონჩი. ჰმ, ფოტოები არ ახსენე.
კოჩახიო. დება ხოლმე. მეორე მანქანას გავაკეთოთ და უკვე 4 მანქანა გვაქვს თავიდანვე და ნუ ფული არ გვაქვს. რამდენს მოგთხოვს? $500. უფრო მეტი მგონია. ნახტავო, $600. ბევრად მეტი გეგონა, ხო? $100 ახლა რა არ არის, გარეთყრია თუ რა ხდება? $100 რა ფული არ არის? აუ, ესეც ძალიან ლამაზია. ახლა ეს მანქანები არის სუ გასაწმენდი. პლუს XP-საც მოგცემს გაწმენდა და მე რაკაროჩე ზვირიანი მანქანა ვიყიდოთ და რასაც მეტყვი იმას ვიყიდი. რა ხ რა ხდება ჩემი ხორწილია? მოდი პირველი გავწმინდოთ ეს, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მაინტერესებს ეს რა ფაში გაიყიდება. და ზვირი უნდა დავაწერო, იმიტომ რომ იდეალურია მანქანა რა. მანქანაც გაწმენდილია, ახლა მოდი ფოტოები გადავუღოთ. ესეთი იდეალური, მართლა მაგარი ფოტო გამოვიდა, ანუ გადავდი და თავდოთ ახლა ნახოთ რა ფაში გაიყიდება. რომელია გაიე? ჩამოგვაღამდა შეყვარებულმა მაყიდინა. დალით. ამას დავადო 9200 გადავიხადეთ და ჩემი აზრით უნდა გაიყიდოს 17000. გონი кайფასია. დრო რო არ დავკარგოთ სხვა მანქანებსაც გავწმინდა ვარ. და მე დავიძინოთ და დილით იმედი მაქვს კლიენტები დაგხვდება. თან გასაყიდად დავდებ ამ მანქანებს. პამპარე პამპარა პამპარტე პამპარე ტანტატენ დანდარა ტანტატან ტანტან რენანანანანანანა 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 პამპარე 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 პამპარა. ვაიმე, სუ მორჩით ჩემი დავიღალე. დადება და მოვიწყდა მარკეტზე მანქანების. ერთი გვაქვს დადებული მარტო? კი, ერთი გვაქვს. აი, მოდი ახლა შევბეროთ ეგრევე. მეორე მანქანას გადავაღოთ აი ამას. ნაგავი, რა თქმა უნდა, არ გამოვაჩინოთ. ესე ჩვენი მესამე მანქანა და ესე ჩვენი მეოთხე მანქანა, რომელსაც ვეძახით პრიუს, ხო? აჰა. აი, უკვე მოვიდა ერთი კლიენტი. რამდენი გადავიხადეთ ახლა? მოდი ამას დავაოთ 12000. ესეც ასე. რამდენს გვეტყვის ახლა საინტერესოა? 12000 რაღაცა. 15000 წაიყვანე, ხალბატონო, თუ არა და სხვა კლიენტს დაველოდები. გვაქვს არა 14500 მაშინ. აი კიდე მეორე კლიენტის მოვიდა, იმედია არ წაიყვან. ტიპი ბარბია იმენ. არა, არ მოყიდის მოუწევან მეტი შემომთავაზეს. მოდი ესენი დავდოთ გასაყიდად ბარა. წესით კლიენტები უნდა მოვიდნენ. ეს სიამის ტყუპები არიან თუ 10100 რაღაცა ვაბა. გასაწმენდია ბიჭო. კი, კი, გასაწმენდი არის. 11500 წაიყვანე ჩემო ძმაო ალემაო. გვარდა 11000 გავატანოთ რა. აი 11000, აჰა. წესით კაი მოგება დაგრჩება. აჰა, ესეც ასე. ამაზეც ორი კლიენტია მოსული. ერთმანეთს რატო იჭედებიან? 16700 გვიდევს, 11800 ამან. აბა მეორე ქალი რას გვთავაზობს? ჩვენიერი სათვალეები იკეთიათ 12000. აბა ეს ქალი ნახოთ. ნახე რა კლიენტები ყავს იმენ. აქამდე უნდა გვექნა ეს ყველაფერი. ესეც შესაძებია 10000-ო. აი მოდი ამ ქალს გავატანოთ მაშინ. რამდენი თქვა ამ ქალმა? 12000 რაღაცა. გვიზის ეს მანქანა 9800 რა. 13000-ში წაიყვანე ქალბატონო. 12700-ში მაშინ. მეხოწები რა. აი ესეც ასე. 23000 გვაქვს უკვე. ამაზე არ მოდიან კლიენტები შეხოთშორის, ხო? იყო კაცო. რო ეხებიან, აბინძურებენ რა. ტაბლეტს უნდა დავდოთ. აბინძურებენ თითებს ვერ გავიგე. მოიცა კლიენტი მოვიდა. ამელოდე ძმა ერთი წამი მივაწმინდა უცებ. შენამდე შემომთავაზებ 17000 მიწერია. ეს გავყიდე 12000 რაღაცაში და ანიაფს თავაზობენ. რატო ნეტა? 13000 წაიყვან? არაო. ა უკვე 2 ცალის სკილ პოინტი მაქვს. ახლა შეგვიძლია გავხსნათ ეს და მანქანს გაგვირეცოს ხოლმე. მიდი რა ძმაო, кайფას შემომთავაზე. თუ არა кайფასი მითხრა რა გინდა 12500. აი უნდა გაიყიდოს ახლა. კლიენტიც მოვიდა. აჰა, ესეც ასე. ტიპი მეორე მხრიდან გზის მეორე მხრიდან აკვირდება მანქანას. ის რას ჭირს ჩვენ მანქანას? რომ მივარტყი. ფორმა შეიცვალა? აა, აპგრეიდი რო გავუკეთე. ბაციო. ბაციო, მაგრამ ქალს გავს თვალებზე დააკვირდი. ჩათხაპტილია. აწერია რო კლიენტია მოსული, მაგრამ ვერავის ვერ ხედავ. ქარ მარკეტი გახსნილია ერთი წამე. მუსტანგს რამდენში მომცენ? 18000-იანია. 42000. ის რო გავყიდოთ მოგდის, ხო? კი. აუ, ბაზარი რა, მოდი გავყიდოთ ის და ეს ვიყიდოთ ეგრევე. 2022 წლიანი. ეს შეიძლება. ვაიმე, შეიძლება მაგარი პროფიტი დაგჭეს ამაში. დემეიჯი დიდი არაფერი, უბრალოდ შესაღებია რა. აუ, მოდი გავრისკოთ გეხვეწები. 25500-ში. ესე რატომ მიშვება ხელს? აი, ვიყიდოთ. 2022 წლიანი მანქანაა. აზიანებებიც არა აქვს, ხო? დავაი, გავრისკოთ. აი, გადავიყვანოთ RPR-ში და customer in the office. იმედია არ დაგოღამდება ახლა, რომელი საათია? 8 საათია და უეჭველი მინდა ის მუსტანგიც ვიყიდო რა. ჩვენი პირველი მუსტანგი იქნება. თან თავიდან მომიდოდა. ორი კლიენტი ყავს უკვე. რამდენი მიწერია? 6300 ვიყიდე. 13000 მიწერია. 7100 მთავაზობს. ეს მე შემომთავაზებს. ასე მგონია. მოდი აქ ძმაო. 8000 წაიყვან.
ვიყვანე ჯანდაბას. იყიდე ბიჭო. იყიდე მეთქი ბიჭო. პატარა ბიჭუნა მოვიდა, შენი პირველი მანქანაა, ხო? იდეალური მანქანაა, ძმაო. 6800. დავაი აქეთან. ოპა, ბები ახალი მოდის. ბებო, პენსიაში ხარ? სახე, გული გამოსა. პენსიაში ხარ და ძვირი უნდა გადაიხადო, ფულიანი იქნები. აა 8000, ხო წაიყვან? არა, აუ ნახე რა ძერსკი მანქანაა. ამდენს მომთხოვს ახლა გადაღებაში. $600. აი ჰა, ჯანდაბას. აი თვითონ წმინდაოს. რა ჩიგარია, ნახე. თამე რატო უღებ ფოტოებს? შეგიძლია მითხრა? აუქციონია დღეს. შეგიძლია შევიაროთ აუქციონზე. მგონი ცოტა ფული გვაქვს რა აუქციონისთვის მაინც. აი ახლა ნახოთ 89000 გადავიხადეთ ამ მანქანაში. რა დავაწეროთ მითხარი? არ ვიცი. არ ვიცი. აჰა. და გავყიდოთ 42000. დაიყიდება შენი აზრი? დავდოთ და მე უკვე დაუწიოთ ფარს. აი რა. იაფია 45000. აჰა. მანქანაში შეძრო ბიჭო. გამოდი, ქალო კი არ და კაცო აქედან. ქალო კაცო. მოდი დავეხმაროთ ცოდოა. ძალიან ვაბულინგებთ. რომ ეს წინდოს ის არ ვიცი. ცოტა XP-ს მაკლია. და მე შეგვიძლია უკეთესი შევაჭრება გავხსნათ რა და უკეთეს ფასებს მეტყვია. ეს ხო ვიცი რა მაგარი ადგილია. მაგალითად მაგდონალდში მოგშივდა? აქ შემოივლი, ეგრევე ჩავარებ. $40 მოგცემს. სადი და ჭამე რამდენიც გინდა? აგი. კონი ის ხალია? არა, შავი ხალია, შავი ხალი. არა ბიჭო, ეს ხალი იყო უკვე. გამარჯობა, 45000 ხო? დაყიდე ბიჭო. 42000. წაიყვანე, 42000. 29000 გვაქვს გადახდილი, 29000 გვაქვს გადახდილი. შეიძლება მეჩიც გავგვეყიდა. იმიტომ რომ რამდენი კლიენტია? 3 კლიენტია ერთად? 7300-იო? არა, შეერას მეტყვი 6200-იო. ხონი 7300 უნდა დამთანხმებულიყავი, მარა უკეთეს ფაშიც გაიყიდება, ასე მგონია. 7300. აი მოდი 7600-ში წაიყვანე და შენი იყოს რა, თორე დამტანჯა ამანქანა. ფული ვატრიალოთ მაინც. აჰა, ესეც ასე. ჩვენიერი აუქციონი იწყება 6 საათში, ასე რომ neighborhood-ში გადავიდეთ მაქამდე და იქნებ კარგი მანქანა წავიღოთ. 57000. დიდი მანქანები უდრის ბერფულს. უნდა სივიკი 3300-ად. აუ ნახე რა მანქანას ხედავ ნინი. იცი რა მანქანაა? Toyota Supra 63000. 55000. გიხბეწები გამატანე რა. დავაწვეთ. აუ არა. აუ რა ცოტა გვაკლია. არაო, ჯანდაბა. ვერ ვიყიდეთ. ერთ დღესაც ვიყიდით. ნახე ნინი, ჩემ უნდა გიყიდოს მანქანა. ნუ ეს მანქანები უკვე ყელში ამომივიდა. დეპრესიაში ეჩუმა. ეს ტიპი ისე ეჩ და ცხოვრებაზე იყო დაფიქრებული. ვალებში იყო ეჭვი და გასასტუმრებელი ქონდა მაგიტო ყიდა მანქანას. იქაც კარგ მანქანას ხედავ. ნახე, კაბრიოლეტი. ეს აუდია, ხო? 41000. შეგვიძლია ყიდოს ფოთაშორის, იცი? გვერდითა კარი დაზიანებული, სახურავი დაზიანებული, გვერდზე ცოტა მირტყმულია. დანარჩენი ხოძია რა, შეღებილიც არ არის ასე თუ ისე. 2018 წლიანი გარბენი ცოტა, ხო, მაგრამ ექსპერტიზაში ფულს გადავყრით ყველათ. მოდი, შევთავაზოთ 37000, წყნარი 37000, ბევრია. 35000. თაკთან ხდება პატარა ბიჭია, ფულის ჭირდება ახლა? არა, 38000 შევთავაზოთ მაშინ. არაო. აი ვიყიდოთ. ფიქრობ, უნდა ვიყიდოთ ეს მანქანა. გადავიყვანოთ ახლა რიფიარში. აი მე ყურებს დავაჭრი. იქაც კარგ მანქანას ხედავ. 2022 წლიანია ეს. 15000 არა ის. აი მანქანა არა და ესეც ზურში გაიყიდა. ის რამდენი? ის 18000. თქვენ დაამუღავე ხო უკვე თამაში? აუ ერთი მანქანის წაყვანაც მინდა და ხოდი ისევე შევარ წავიყვანოთ. თან 2009 წლიანია. 11000 მეუბნება. დაზიანებაც არა აქვს საერთოდ. რამდენში ყიდ? 11800-ში ყიდის და 11000-ში ცოტაო. აი 11200. ბიჟია ჩემ. აი წავი ჯანდაბას სუპრას ვიყიდი უეჭველი ერთხელაც. აუ ეს მანქანა სულ დამავიწყდა, მოვიყიდეთ. ეს ახლა გასაწმენდია, მაგამდე ამას გავწმინდავ და მარკეზე დავდოთ, თან ისიც გავყიდოთ და იქნებ სუპრან მუსტანგი ვიყიდოთ რა. უეჭველი გვინდა. ამა გამიწმინდა მაგამდე, უსაქმურად იდგა. იმედია უსაქმურად არ იდექი და კაკოს არ იფხანდი, თორე გაგაგდე. მახთავა? გავაგდო, ახლა გავაგდო. დამიწერეთ მეგობრებო, გავაგდო თუ არა? წარ ძალიან გაბრაზებული ვარ. აა, აი წმინდას ხო? აი, დამშვიდი, შვიდად ვარ. ნახე როგორ საწყვეტი ყურებს. გამაინტერესებს, წით, ეს რო წმინდავს XP-ებს, მგონი არ მაძლევს, ხო? თუ მაძლევს. ხი რა ლამაზია ნინი. ბლოგის ვიდეოებიც რომ შეგვიძლია რა დავილოთ? და უნდა ხალხს მე რე ჩვენს ფატების დანახვა. თუ გინდათ მეგობრებო ჩვენს ფატების დანახვა, დაგუწერეთ კომენტარებში. მედი გამიწმინდა ჩემო ძმაო, უკვე ძმას ვეძახი, დას აღარ ვეძახი, კაია. მაგამდე ამას გადაუღოთ. New Pakalenia Supra და New Pakalenia Supra და დაღამდა ამასობაში. უკვე მე18 დღეზე გადავდივართ მეგობრებო. Car Market-იც გაიხსნება და Car Market-ზე შეგვიძლია რამე მაგარი მანქანაც ვიყიდოთ. ესაც აუქციონია ჯანდაბა. კიდე გასაწმენდია, ხო? ან მალე ჭუჭყიანდება თუ ბინძურდება. აუ რა ლამაზია, ბიჭო, რა ლამაზია. გაიგვარც კი ინ შენიერე. დავაწეროთ. რა ლამაზია. 42000 გვაქვს გადახდილი. 43000. 67000 დავაწეროთ. ეგრევე მოვიდა კლიენტი. ახლა რო 67 მითხრას. აა, უი. ოპელ და კალს.
იმედია შენი ყოფილი ძაქალი არ უყურებს. მიგონი? კაი, ერთხელ მაინც რა თქვენ. მაგრად ხუმრობ. აი, არ გამიბრუნდა. მოკლევთ ქობიჟე. რა სამოზი კლიენტები რატო არ მოდია ნეტა? დაახტის ძებს. არაფერი, არაფერი, მეგობა რო წმინდა მანქანებს. სანამაზიანებ. აა, ეს რა თქმა უნდა აქ მივა. 36000-იო. შენ ბიძია, ცოტა არ დავაბოლოო. ამასთან დალაპარაკება შეიძლება. მოდი 13000 წაიყვანე წყნარად, ესეც ასე. რატომ თავაზობენ ესე ცოტას? ანუ გარბენი ძალიან ცოტა აქ. აი, აი, ეს ქალი, აი. მოდი გადო, მოდი. 67 ხომ იწერია. 80000 იყიდის ახლა. ქერა რა ხო ხდები? ქერებს არ გეწყინოთ არაფერი. 42000, არა, სხვა შორის კარგ ფასებს მეუბნება ხოლმე. მოდი 50000 წაიყვანე. შენც კარგად, მეც კარგად. არა, აი, მაშინ წადია ქენა. დამეკარგე. 42000 დავაწერე. სახელი ცუდი გვეწერა, ხო? Best Audi, ჯო. ჩემი მარკეტინგული ხრიკი. იმუშავებს, ნახტაბა. ცოტა XP-ც ვაკლია და უკეთე შევაჭრებასაც გავხსნით. აი, ვიღაცა მოვიდა. Edel-ში შევიდა, სახე დაარტყა და ახლა ჩემს შემოწყალდება. 50000 წაიყვანე და შენი იყოს. მარსაც გაახარე. არა, არ იყო. 49000. 4900-ში არ გავყიდოთ, ორი გამოვშტერდები. 57000. 57000-ში იყიდის. მიდი. იყიდო. აბარა, აბარა. ესე ჩვენი $62500, ჩემო მეგობრებო. და აუქციონიც გაიხსნა. წამო ახლა წავიდეთ ფსებ. მიმედი მაქვს მივასწრებ. აუ, მეორე მანქანაზეა უკვე. ნახე რამდენი ხალხი აუქციონზე. $300-ია რა, $300 გვაქვს გადასაყრელი. დავაი, წავიდა. 16000 ისევ სამ მანქანაზე, 97 წლიანია. 5000-ია გარბენი? ანტიკვარს შეიძლება ჩაითვალოს ეს მანქანა. ხო რა, რატომაც არა. ეს ნახე რა, რა მანქანაა და თითქმის ამ მანქანის ფასი აქვს. მაგრამ ამას ყავს სპეციალური კლიენტი. აი, ეს შეიძლება. თუ 200000 არ ღირდა. აი, 2020 წლიანია, ვითამაშოთ. აი, არ დაგითმოთ ვაფშე არავის. შანსი არ არის ჩემია ეს მანქანა. დავაი 1000 მოუმატოთ. ჩემია მეთქი ეს მანქანა. აი, ახლა ნათებთ. მაგნენი ფული აღარ მაქვს. მიდი. ოპა, ეგა დაარტყი. შეიძლება ესეც ვიყიდოთ. არა, არა, წავედით. გონი ძალიან მაგარი შენაძენი გავაკეთე. ესე ჩვენი მანქანა. ნახე რა ლამაზია, ნინი. მოდი შევღებოთ 13% აქვს მაინც და ა ანუ ეს შეიძლება? მეგობრებო, დაწერეთ, ეს შეიძლება? $60 კიდე კაი. $60 აფხიკა ვახ. არა, რა, ეს ადგილი რო არ მქონდეს. ეს $20, ეს $40, ესეც $60. აჰა, პროფიტი. შეღებილია, ყველაფერი გაკეთებულია. ერთადერთი გასაწმენდია გუბკით. აი გა, ახლა რავინ არ დამეტაკება იმედი მაქვს. აზე რა სჭირდა მიხენი. რა, რატო დასცინი ვერ გავიგე? მე მეტამცინი ყოველდღიურად, დავიღალე, დავიტანჯე. ტიპი აკეთებს $500 კვირაში. $100 მე გავწმი მანქანაზე. მეც ექვს წინა ვიდეოს 40000 გადავიხადეთ და გაიყიდება 62000-ში. დაროვა მეგობარო, ეს მაზდას მანქანაა, ხო? თარ მარკეტი გაიხსნა, ნინი. ჩვენი შანსია, შეიძლება კარგი მანქანები იყოს აქ. ისლა? როჯანდაბა, ხო, ტესლა. ტესლა. 54000, ნინი. ჩვენი შანსია, შეიძლება ვიყიდოთ. აუ, ეს ეღირება ერთი 240000. ფერარია, ხო? 327000. დოჯი რა ეღირება? 27000. აი, მგონი ამაზე გამექცა თვალი რა, ტესლაზე. და ტესლას ვიყიდით, ასე მგონია გული მაგას მიგრძნობს. კლიენტი, სუ ბებიები რატომ მოდიან ზურიან მანქანაზე? რა, აქვთ იმ ქმრის ფულებით დადიან უეჭველი. მოკლეს და. 56000, ნინი. 60000. პირველი ვეკლიენტი. აბარა, 82000 გვაქვს მეგობრებო. ახლა ტესლას ვიყიდი, მაგასაც გავყიდი, ან არაფერი არ წირს საერთოდ. აუ, ეს ქალი არც მე არ მევასება, მაგრამ მაინც გადავხედოთ გარშემო. აი, შევევაჭროთ ახლა 58000 გეხვეწები რა, გამატანე. 42000 რა გავქნა მეტი, ჰა? შო, გამატანა. აუ, რა кай სალონი აქ, ბიჭო. ტესლა ეგა. ბაგაჟნიკ შეადამიანებს. ეს არის საოჯახო მანქანა უფრო. არა, მართლა ძალიან ლამაზია. მოდი გავწმინდოთ, ბარა. ბანელა დადეთ, ბიჭო, ნერვებს მიშლის ეს. შევაჭრება გვინდა რომ გავხსნათ ახლა კეთესი. უფრო მეტ ფასადაც გავყიდით და უფრო ნაკლებ ფასადაც ვიყიდით მანქანებს. ილონ მასკ და დავადოთ ფასი 63000. აუ, ახლა რომ გაიყიდოს გავგიჯდები გეფიცები. 2020 წლიანია თან. მოდი მანქანა neighborhood-ში გადავიდეთ, მაინტერესებს რამე ისეთი მანქანა თუ არის, რაზეც თვალი გამიქცევა. ეგრევე customer-ი. გონი, იაფი დავად. თან 2 ცალი. ახლა რომ შემომთავაზონ ეგრევე 73000-ში წავიყვანო. 61000. ჯერ ხო $11500 პროფიტია. Hello bro. 75000. კიდე кай დაველოდა. 70000-ში წაიყვანე ჩემო ძმაო და 100000 გაგვიხდება. 79000. მიდი ახლა რა. აბა,
ნახე რა ცოტა გვაკლია 100,000-მდე ნინი. მე რო უკვე გადავალთ სპორტკარებზე, წარმოგიდგენიათ? აუ რა ჯიპებით გას იქით ნახე. მოდი შევხედოთ. რატომ გვინდა დაზიანება მეტი იქნება? დაზიანება 6%-ია, არაფერი არ არის 6%. აი ვიყიდოთ ეგრევე. ფული გვაქვს ახლა, არ გვაკლია. VPR-ში გადავაგდოთ. აი სახლი 60,000 ღირს. მე გადავალთ. ის ვიყიდოთ შეგვეძლო? ეს რატო არ ვიცოდი 60,000. შემდეგ ვიყიდოთ. შემდეგ ვიდეოში. მოდი ცოტა ფულით მოუტეხოთ აქედან. კაც 100,000 მაქვს და 40 დოლარს დავსდებ. იასნია, ეკონომიას უნდა გავაკეთოთ ახლა. მილიონს რო ლარი აკლდეს, მილიონი არ იქნება. ხევანდელ ვიდეოში უეჭველი მინდა სუპრან მუსტანგი რა, გეხვეწები. მუღამი მაქვს პროსტა, მაგორი მანქანის. დავაი, შევწმინდოთ. მოდი ძმაო, მოდი. მოდი, მოდი. აა, ლეველზეც გადავედით და უკეთესი შებაჭრება შეგვიძლია გავხსნათ ახლა. ამას დავაწეროთ ენდრიუ ტეიტი. არ ვიცი რატომ არა იყიდება. 45,000. ვინა? ენდრიუ ტეიტი. არიცი? მაგრა დაუხსენი იმენა. და ხუდა ერთად ვინც იყო? შენი ხმაჩავსა და დომენო მანენენი მენო ეფს მაგეთებინო ბიზნესმენიც მობი და შემოიყარენ კლიენტები. რამდენს მომცემ აბა მეგობარო? 45,000 მიდევს, 37,000-იო. კი არა, 33,000-იო. ის რატომ გონია რომ უფრო მეც გადამიხდის? 44,000? აიყვანე 45,000-ად ბარემ ძმაო. შენი ერთ ვერაფერს ვერ ვიტყვი. უი 100,000 გადავწდით ინი? აბა რა, მოგება, მოგება. 100,000 მაქვს და კონტეინერში მძინავს. გიჟი ვარ. შემიძლია უკვე ჩემ თავს ბიზნესმენი უწოდა. წინა ვიდეოებში ეჭვმეპარებოდა ჩემ თავში, მაგრამ აუ მткиცე ჩემ თავს, რომ უკეთეს შემიძლია, კი? ესეც ტესლა ხო? 2017 წელი. დადი, მანქანა იყიდე, ბიჭო. იქაც ტესლა, უკვე ძვირიანი მანქანები შემოვიდა, ის რა მანქანაა? არა, ძველია რაღაცა. 39,000-ში გამატანა. სანამ სუპრას არ ვიყიდი, შანსი არ არის არ მოვისვენებ. კი, გამატანა. 47,000 შემომთავაზა. ჩემი კაი. 81,000-ში წაიყვანე. მიდი რა, გეხვეწები, დამთანხდი რა. ოპა, რა პროფიტი გავყიდე, გავგიზდები. აი ბიზნესმენიც მოდის. ის ძალიან ცუდა სიხთის ხოლმე. ბიზნა ივანიშვილია ეს. იგივე ფასში წავიყვანო. მართლა? ანუ იაფი მიწერია. არა ძმა, არ მოყიდი. ხოიცე შევცვალო ფასი? 64,000 დავაწერი, მას 32 მეწერა ვაფშე. ან ჯერ კიდევ თავს რატო ურტყავენ და მე მოდიან და აქტებიან. ისინი გამაგებინებთ. 64,000 მიწერია და 50,000-იო. არა, ბევრი შემოგთავაზა. აუ რატო არ გავყიდე? ანუ 56,000 მეწერა. $500 იღებს კვირაში და თავს არ უვლის ტიპი. ჯერ არ მიუღია მას. ეს ქალი მოვიდა, რომელიც მეზის ღება და მეორე კლიენტის მოვიდა. ამას პირველად ხედა? არა. ვიცი ეგ ტიპი კაცო. იგივე ფაში ვიყიდიო. რა ხდება? ესეც იგივე ფაში ყიდულობს? იგივე ფაში ვიყიდიო. რა ხდება ბიჭო? არ ვიცი რა ხდება. გაყიდე. არჩე მოდი გავყიდოთ, რა ფეხებზე მკითხია. ფაქტი მეტი გეწერა და არ იყიდე ეს. მაგრამ არა, ამ ქალს არ ამ ქალს არ მიყვიდი, შანსი არა. ანუ ის მანქანა გავყიდე 1 წლით მე 61,000-ში და ამას ვყიდი 60,000-ში. 150,000-ზე ავედით მეგობრებო. მოდი ახლა წავალ დავიძინებ. შემდეგი დღე გათენდა და კარმარკეტიც გაიხსნა. იმედი მაქვს, იმედი მაქვს სუპრა დაგხვდება აქ. ხო რა? It's my supra. აუდი დაგხვდა და ნახოთ აბა 624,000. აი აქაც არ არის ჯანდაბა. ნეიბორ ხუჩი ნახოთ აბა, აქ მაინც იყოს. ახო, ვეძებთ სუპრას. უარავის აკავ. ვერსად ვერ ნახეთ, ასე რომ კიდე ვიძინებთ. შემდეგ დღეს უეჭველი უნდა ვნახოთ. იქამდე დავიძინებ სანამ არ ვნახავ რა. და ოფისში გადასახდელი მაქვს, გადასახადები, იმედი მაქვს 100,000 არ დამხვდება. 15,000. არა უშავს. მეგობრებო, მუსტანგი ვიპოვეთ. რამდენ შემომთავაზებ? 41,000. ეგ არის. თვალეთ რომ მუსტანგი ناقედია, უბრალოდ იქნებ სუპრაც გაიჭიტო სადმე. რა кайფასიედო? კი, ფაქტობრივად кайფასიედო ძალიან. აუ სუპრა გამონაცდეს რა. თან დაზიანება საერთოდ არ აქვს და შვენიერ ფასს გვთავაზობს. აი ამაზე მაგარი ფასი რა ვიცი. მოდი 35,000 ვუთხრათ, უნამუსოები ვიყოთ, ბოლოდონის უნამუსოები და აი 37,000 მაშინ და გაგვატანე რა ქალბატონო. არა? კაი, ვიყიდოთ. განდავას. ფულიანები ვართ ახლა ქალბატონო. არაფერი არ სჭირს საერთოდ. არ დაიწყოს არაფერი. რატო ყიდით ესე იაფად? არ ვიცი. გადავიყვანოთ ჩვენ გარაშე და მაინტერესებს რა ფაში გაიყიდება უბრალოდ. მარტო გასაწმენდია ეს. ხო, მარტო გასაწმენდია, არაფერი არ სჭირს საერთოდ. ჩაქორი მოდი, რა საყვარელია ტიპი. ანუ ფანაირად ვიგულისხმე. მე გოგოები მომწონს. რას ხე გოგოები მოგწონს? ფანაირად. ანუ რას ხე გოგოები მოგწონს? თენს ხო გოგო ხარ და ანუ კი, მაგრამ
კარგით, მოდით. კონს დაუწიე, ბიჭო. უეჭიყიდე ძმა. ამას დავადოთ ფასი 78000. რა იყო, ბიჭო? აბა რა, დედა უნდა უტიროთ, ნინი. ეხო რა ამ ფასში გაიყიდოს, კიდე 50000. მე აღარ გაიძინებ, მაგრამ მე წავავროთ, ვარ გავყიდე. მეამბე თქვენი ცხოვრების შესახებ. აკონსებს ახა გაიხიჩ. მოდი 70000 დავადოთ, თორე არ მოდიან კლიენტები. მოდით ხალხო. 88000 შემოგთავაზა. მოდი 95000-ად წაიყვანე და დავიშენოთ რა. პროსტა მინდოდა რომ მუსტანგი მეყიდა აქ. არაო? აი წად. მოდი გარეთ ესეთი ლამაზი ბუჩქები დავდოთ. რას ფიქრობი? ესეც ასე. ეს იყოს? ეს იყოს. და ეს შევღებოთ. გონი ეს ხო? ეს ტუალეტს გონი. ჭითელი უხდება ამას. ყველა ძალიან ეს მომწონს. ესეც ასე. შეგნით დიზაინი. ეს მომეწონა მგონი ყველაზე. კონტეინერში წარ. ან ეს, ან ეს. რომელს ფიქრობ შენ, აბა? ეს სამყარებელი. ეს დიდრული, ხო? ეს იყოს რა, კაროჩი. იატაკი. როგიაფერს. ეს ძალიან მომწონს. აი ეს იყოს, ვсё. და გარეთ. გარეთ დაუყენოთ ესეთი ბუჩქები, ხო? დავა. ესეც ასე. დავი, ჩემი ავტოსალონია რა, ჩემი ავტოსალონია მგონი და აქ მე. არა, ნინი გთხო. 50000 ავაზობს. ბიზნეს პოვნე. მიდი ხარ? კლიანი წილი მეფჩება. აბა რა. არა. ოპი. კაცი. ვაიმე, რამდენი ფული დაგვეხარჯა? ახლა შევხედე. გავყიდეთ ნინი მანქანას ფათაშორის. მოკლეთ მეგობრებო, აქ დავასრულოთ ვიდეო, იმედი მაქვს. მოგეწონათ? დაბრძანდი. თუ კიდევ გინდათ გადავიღოთ ესეთი ვიდეოები, მაშინ დამიწერეთ კომენტარებში, ასევე დალაიქეთ თუ გამიწერეთ. ჩემი ხი აქტიურად ძარის ხელაკი რომ არ გამოტოვოთ ჩემი შემდეგი ვიდეოები. ჩემი ინსტაგრამები იქნება აღწერაში, შეგიძლიათ ჩახვიდეთ და დაგვაფოლოვოთ. მე უკვე შევხვდები შემდეგ ვიდეოში. Peace.